ყურადღებით მომისმინეთ. აი ამ ტერიტორიაზე დავმალე რაღაცა სურპრიზები და თქვენი მიზანია რომ იპოვოთ. შეძლებთ რომ იპოვოთ? დანიელა, ხო შეძლებთ? კი. მანკო, რამე მინიშნება მაინც მოგვეცი რა უნდა ვიპოვოთ? ეს არის ყუთები, მარტო მაგას გეტყვით? აინტერესო, მეწავედი. მოდი. მანდ არ არის. აი! ხაიპობა. მოხოცარა. ამოდი. საჩი. ვიბეთ! Kids Boxy! და მაგარია, მოდი გავხსნათ დანი. აუნეთ რა მოგვივა, სად არის საჩუქარი? ვაუ! ეს რა არის? დანიელ, ნახე სმაილების სტიკერები. ეს მაგ? და ლაზერი ამას ღამე გავანათებთ, ხო დანი? мама нахе дракони амогивида შენ რო გიყვარს თან კეთილი ჯორჯს რო აქვს нахе უი нахе ბურთი კამფეტი ამოგვივიდა და მე რე შევჭამთ ო რეზინები ჩვენო გვინდოდა თან ფერადი ადა ბუსტი შეკარი და კიდე დანიელ ამოგვიდა ასოკ კიდსბოქს აქ ძალიან მაგარი გათამაშება ვინც შეაგროვებს კიდსბოქს ჩვენ უკვე ამოგვიდა კი მიიღებს საჩუქრად PlayStation 5 მაგრამ ყველა ყუთში შეიძლება არ ამოვიდეს ეს ნაკლეკარო იქნება მაშინ ამოდის ანუ აქ არის დამალული კიდსბოქსი ამოვიდეთ შემდეგ მეორე კიდსბოქს აბა არა აქვს მარტო ბალახია. დანი, იქზე ვიტყომ არა, წამოდი. კონტროლი. აი წამოსვაგან და. ამოდი იქით ნახოთ. რაღაცა დავინახე. კიდს ბოქსი! მეორე თან წამოდი გავხსნათ. იმედია შემდეგი ასო ამოგვივა. იმიტომ სუ ხუთი PlayStation თამაშდება. დანი ბუშტი. ბუშტი. სათვალე. ჰა. გინდა გაგიბერო. ბუმ ბამ ბუმ. დანი ნახე. შეიკრა და პასოკ გვაქვს ბ და სტიკერები. წამოდი შემდეგი ვიპოვოთ. დანი, იცი კიდევ მარტო აქტი არ არის კიდსბოქსი. მაღაზიებშიც და მარკეტებშიც არის. ზემთვარ იქნება. და მოდი კიდსბოქსი. წავედით გავხსნათ.
მოვიდე ვერთი ასოა მოვიდეს. ჰაი. ზუსტად კიდე ერთი ასოა მოვიდა. მოდი ეს გავხსნათ. ესა Star Wars. დათუნია და პატარა რაცა. ეს ასოა. სი! უკვე 3 ასო გვაქვს. პატარა ჭიამაიები, მოდი აქ დავსვათ. ნახე რამდენი სტიკერია მოვიდა. მოდი აბა რომელი გინდა შე? გინდა ფეხზე დაგაკრა? ცოტა იჩქარეთ, კიდევ ერთი kidsbox-ია დამალული. თუ არ იჩქარებთ, შეიძლება სხვა მიპოვოს. უი, დაინწავედით. ნახე სადავსო ჭიამაიები. აბათი. ვიტომ ნამდვილია. აი სადაც ის ნახე? მაგრამ ჩვენს გინდესაც თმაზე გადკეთო? კი. პეპელა მზადა და აი ეს დათუნია ყავს. რა ლამაზი ყოვლია. ვაუ. მაკატავე, მაკატავე. წავედით მიპოვოთ kidsbox-ი. კარგად მოკიდე ხელი. დანიელა, ესე თამაში ვიღაც იპოვოს ჩვენ kidsbox-ს. ცოტა დასვენება მინდოდა, მართალი ხარ დანიელ? წოდეთ. ოი, ოი, წავედით. აი, ოდენი სტორიკა. სტიკერები? ესიც რა არის? დამი, მე გაჩვენო, ერთი დაიჭირ შე. ეხლა მოდი წყალში ჩავდოთ. მამა, მიდი. მანდა. აი მე რა მოვიღოთ? ჭიამაიები. თან ეს უფრო დიდებია. პასტელინი. კიდე სამი პასტელინი. ბურთი. თმაზე დასაკრობი ყვავილი და ჭიამაია ვარდისფერი, კანფეტი და რაღაცა თუ მგონი. კიდევ ერთი ასო, აბა მაჩვენე რა ასო? დი! უკვე 4 ასო გვაქვს. სამი დაგვჭირდა და PlayStation-ს მოვიგებთ. მამიკო, მაგარი თამაში მოიფიქრე. ძალიან მაგარი რაღაცები ამოგვივიდა და ძალიან მოგვეწონა მე და დანიელას. ახლა უნდა ჩავიცოთ კომპანიკი და ამოვიღოთ სათამაშო. დანიელამ რა ჩააგდო. დანიელა, წავედით!